პარტიული რეიტინგების გარდა ედისონ რისერჩის კვლევა სხვა არაერთ მნიშვნელოვან შეკითხვაზე იძლევა პასუხებს. ყველაზე მეტად მოქალაქეებს ფასების ზრდა, უმუშევრობა და სიღარიბე აწუხებთ. სწორედ ეს სამი პასუხია სათავეში ამ შეკითხვის პასუხად, რომელია ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა, რომლის წინაშეც დგას საქართველო. ხელისუფლებას არაფერი აქვს რეალურად სათქმელი მოსახლეობისთვის ამ პრობლემებზე და ხალხს მუდმივად შეთქმულების თეორიებს თავაზობს. ანტიდასავლურ პოლიტიკას აღრმავებს, სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობას აუარესებს. თამარ დემეტრაშვილმა სპეციალისტებთან ერთად გაანალიზა ედისონ რისერჩის კვლევის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სეგმენტი. ედისონის კვლევის შედეგებმა ნათლად გამოაჩინა რა პრობლემები აქვთ მოქალაქეებს და რას მიიჩნევენ ისინი სახელმწიფოს მთავარ გამოწვევებად. და მიუხედავად იმისა, რომ ეკონომიკური ზრდა ოცნების ხელისუფლების პიარ სტრატეგიის მთავარი ელემენტია, კვლევით ჩანს, რომ ადამიანებს უჭირთ და მთავარ პრობლემებად სწორედ ეკონომიკურ და სოციალურ საკითხებს ასახელებენ. ოცნების ლიდერებს კი ედისონის სოციოლოგიური კვლევის არ ჯერათ. მეტიც, ამტკიცებენ, რომ ქვეყნის ეკონომიკა წინ მიდის და რომ მსოფლიოში არ არის სახელმწიფო, სადაც ადამიანებს სიდუხჭირე არ აწუხებთ. გარდა ეკონომიკური პრობლემებისა, კვლევის მიხედვით მოქალაქეებისათვის ასევე მნიშვნელოვანია ტერიტორიული მთლიანობა და ნარკოტიკების გავრცელება. იმ ქვეყნის მოსახლეობას, რომლის ხელისუფლებაც მუდმივად უპრეცედენტო ეკონომიკური ზრდით ამაყობს, ყველაზე მეტად სოციალური პრობლემები აწუხებს. ედისონ რისერჩის კვლევამ და შედეგებმა ქართული ოცნების პროპაგანდის საწინააღმდეგოდ ადამიანების რეალური საჭიროებები გამოაჩინა. ფასების ზრდა, უმუშევრობა და სიღარიბე მოქალაქეების აზრით ქვეყნის წინაშე მდგარი მთავარი გამოწვევებია. მოსახლეობის უდიდესი ნაწილი სწორედ ეკონომიკურ სიდუხჭირეზე წუხს. ყველაზე დიდი პრობლემა არის გაჭიროება, ეკონომიკური, ფინანსური, მეტი რა უნდა იყოს და თავისუფლება, დაბალი პენსია, უყურადღებოდა თავრობის, მეტი არაფერი. უმუშევრობა შემო და უფულობა, ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა. სიღარიბე რომ არის, ეს თავრობამ უნდა იმშელოს, რომ ხალხმა იარსებოს ამ ქვეყნად. აბა რო პენსები დანიშნეს 300 რაღაცა ყოფნით, თვითონ მაგ მთავრობას ეყოფა? უმუშევრობა სიძვირე, აი რა ხდება, ხომ ხედავთ ქალაქში, არა ხუთი ლარი 8 აგვისტოში პომიდორი აღირება, რა უნდა ახლა 1 კილო პომიდორი აღარ იყიდოს, დაუშვოთ, კაი მე ვიყიდე სხვა. გაჭირვება შვილო სხვა რა უნდა იყოს, გვიჭის პური ფულს ვაკეთებ ძლივძლიობით, არაფერი გასახანი, აბა რა, ვერაფერი ვერ ავყიდულობ, თხილი არ ამია, ყველაფერი გაძვირებული არის. ყველაფერი არის გამოწეული ამათი, რომ ყავ ძალიან ცუდი მთავრობა. რა თქმა უნდა, პენსია 3 დღე არ გეყოფა, იმდეს გაძლევენ და თვითონ როგორ ცხოვრობ. საჭირო არის ძირეული ცვლილებები და ძირეული ცვლილებები მოხდება მაშინ, როცა შეიცვლება მართლობა. მართლობა ნიშნავს თავრობის შეცვლას, ახალი ძალა უნდა მოვიდეს, რომელიც მიხედავს ქვეყანას და ხალხს. ის რომ სოციალური და ეკონომიკური პრობლემები მოქალაქეებისთვის პირველ ადგილზეა, არ უკვირთ ეკონომისტებს. მათი აზრით, ამის მიზეზი ისაა, რომ ეკონომიკის ზრდას ადამიანები საკუთარ ჯიბეზე ვერ გრძნობენ. უპერსპექტივობის განცდა მათ ქვეყნის დატოვებისკენ უბიძგებს. სამუშაო ძალის გადინება კი სახელმწიფოს განვითარებისთვის საფრთხეს წარმოადგენს. ფაქტია, რომ წლებია საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის მთავარი პრობლემები არის ეკონომიკური პრობლემები: სიღარიბე, უმუშევრობა, გაზრდილი ფასები, დაბალი პენსიები და ახლა კიდე დაემატა ამ კვლევაში ხალხის გადინება ქვეყნიდან. კი, ეკონომიკური ზრდა გვაქვს, მაგრამ აქ პრობლემა იმაშია, რომ ეს ეკონომიკური ზრდა ხალხზე არ ისახება. პერსპექტივას ვეღარ ხედავენ ამ ქვეყანაში საკუთარი განვითარებისთვის ან საკუთარი შვილებისთვის. ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ადამიანები მიდიან ოჯახებით ქვეყნიდან და ფიქრობენ, რომ სხვაგან დაეფუძნონ და სხვა ქვეყნის ეკონომიკა განავითარონ. მოიხსენებათ, რომ არის ეკონომიკური ზრდა, მაგრამ ეს ეკონომიკური ზრდა სამწუხაროდ არ არის ინკლუზიური, ის ვერ დადის თითოეულ მოქალაქემდე. ეკონომიკური ზრდის პარალელურად ჩვენ გვევარესდება სიღარიბის მაჩვენებლები და შესაბამისად სწორედ ამას გვიჩვენებს ამ შემთხვევაში კვლევები. ხელფასის ზრდის ნაწილი გაცილებით უფრო ჩამორჩება, ვიდრე ესე ვთქვათ არის ფასების დონის და ასევე ჩვენ ვიცით, რომ უდიდეს ნაწილს მოქალაქეებისა, დაახლოებით 40%, ხელფასი არ გააჩნია, რაც ხალსახად კიდევ უფრო ამძიმებს ფასების დისფასაზის მდგომარეობას. ხელისუფლების ოპონენტები ქართული ოცნების ეკონომიკურ პოლიტიკას მონოპოლიურს უწოდებენ და ამბობენ, რომ ის მხოლოდ მართველი ელიტის გამდიდრებას ემსახურება. რუსეთზე ეკონომიკური დამოკიდებულების ზრდა კი ხელისუფლების კიდევ ერთი მავნებლობაა ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ.
მაღალი ფასები, უმუშევრობა, დაბალი ხელფასები. ეს არის კომპოზიცია, რომელშიც ცხოვრობს დღეს ყოველდღურად საქართველოს მოქალაქე, იმიტომ რომ ქართული ოცნების ელიტა მდიდრდება და ხალხი ღარიბდება. ამიტომ გჭირდება ერთიანობა. კითხოსო, რატო თურქეთში, რატო არის ორჯერ იაფი და რატო არის ორჯერ ძვირი საქართველოში, როცა ხელფას მაგალითად აქ გაცილებით ნაკლებს უხდიან თანამშრომელს, ანუ პროდუქციის ღირებულებაში ეს ნაკლები. ამიტომ გჭირდება, რომ მონოპოლიები, ქართული ოცნების სიმდიდრეები, გამდიდრებები უნდა დავამთავროთ და ხალხზე ორიენტირებული უნდა იყოს ეკონომიკა. არანაირი მიღწევა ეკონომიკაში ქართულ ოცნებას არ გააჩნია. ჩვენ უმძიმეს მდგომარეობაში მყოფი ეკონომიკა გვაქვს, რომელიც ქართულმა ოცნებამ კიდე უფრო მეტად დაამძიმა იმით, რომ გაზარდა რუსეთის ეკონომიკაზე ჩვენი დამოკიდებულება და ძალიან ზუსტად გრძნობს ამას საზოგადოება და ამას უკავშირდება ის, რომ კვლევებში ყველა პირველ საკითხებად აპელირებს სწორედ ეკონომიკაზე და იმ უმძიმეს ეკონომიკურ პრობლემებზე, რომელიც ხალხში არსებობს. მართული პარტიის ლიდერები ედისონ რისერჩის კვლევას ტრადიციულად არენდობიან და ამბობენ, რომ არ არსებობს ქვეყანა, სადაც სოციალურად დაუცველი ფენა არ არის. 2012 წლიდან ქვეყანა მიდის წინ, ვითარდება ეკონომიკურად, ყველანაირ ასპექტში გვაქვს წინ გადადგმული ნაბიჯები და შედეგები. ცხადია, არსებობს გამოწვევები, არსებობს ადამიანები, არსებობს მოსახლეობა, ვისაც უჭირს, ჭირდება მხარდაჭერა, თანადგომა, მაგრამ ეს მარტო საქართველოში არ არის. არ არსებობს დედამიწის ზურგზე ისეთ სახელმწიფო, სადაც საზოგადოების რაღაცა ნაწილი იყოს სრულყოფილად ქვეყნის ნებისმიერ სფეროში, მათ შორის ეკონომიკაზე, მაგრამ მეორე სფერო ამ კვლევებზე მეკითხები თქვენ, რომელ კვლევებსაც არენდობა თვითონ ნიკა გვარამია. და ეხა მე როგორ ვენდო ამას, ნიკა გვარამია არენდობა და მე როგორ ვენდო ამ კვლევებს. ედისონ რისერჩის კვლევის შედეგები რომ მხოლოდ აბსტრაქტული კვლევა არა, ამას კონკრეტული სტატისტიკური მონაცემებიც ადასტურებს. 673,000 ადამიანი სოციალურად დაუცველია და მიუხედავად ხელისუფლების მტკიცებისა, რომ სიღარიბე მცირდება, სახელმწიფოსაგან ფულად დახმარებას იღებს. ეს კი ქვეყნის მთელი მოსახლეობის 18%-ზე მეტია.